სოფლის ექიმის სახელმწიფო პროგრამა. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამა სოფლად მცხოვრები მოსახლეობისთვის მაღალკვალიფიციური სამედიცინო სერვისის ხელმისაწვდომობისთვის შეიქმნა. Программа ითვალისწინებს სხვადასხვა მომსახურებას, მათ შორის ექიმთან ვიზიტს, იმუნიზაციას, ეროვნული კალენდრის მიხედვით, ექიმის ან ექთნის ვიზიტს ბინაზე, ქრონიკული და მწვავე დაავადებების მართვას, დიაგნოსტიკასა და საჭიროებისამებრ გადამისამართებას. სოფლის ექიმი და ექთანი ხელშეკრულებით დასაქმდნენ და 1 მარტიდან ექიმის ანაზღაურება 1062 ლარს, ექთნის კი 818 ლარს შეადგენს. პროექტის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს სოფლად პირველადი ჯანდაცვის სერვისების განვითარებას. მოსახლეობისთვის უზრუნველყოს მაღალკვალიფიციური სამედიცინო მომსახურების გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა. პროექტის ბიუჯეტი 37.343.400 ლარია და ის 2022 წლის იანვრიდან ამოქმედდა.